누가 신이야? 왜 뭐 누가 신이야? 우프로장긴다. 다이마트 약속 비트. 기가 우프로장긴다. 아라베 부스 როგორ გადმოვარდები? 오리 ხელი მოკიდები. წავიდა. ცოტა მაღა ვერა. გიგა. იდე. იდე მაღლა. Ավиჭი ახლა არ დაждდაბა ხო? გიგა? კიდე წელიძე? ა? ხო, ბებო, რა არის ნაგეშინოდეს? ნახე რა უშიში არის მან. აი აღარ ახდებს აღარ ახდებს მორჩა